ის სახლი, ეს სახლი რაც ვიცი და ქვევით ხიდი აღარ არის, ქვედა ქუჩაზე. ქვედა ქუჩა ფლაწაღებულია. ეხლა უნდა სამაშველოს რო პადლებიდან წყალი ამოაკაჩავოს. იმ სახლში ადამიანები არის. ერთი არის სიგმარა ბავშვი და ის გამოიყვანეს. ეხლა საშიშროება აღარ არის. წყალი ამოსულია მიწიდან, ამოვიდა და ბოშები და ქალი ვერ გამოუყვანეს და ბოსები და ღობები წაღებულია. სახლში არიან ჩარტი. სახლში არიან და ვერ გამოუყვანეს. რომ არ დაუძბა დიდი წყალი და ბავშვი და პატარა ბავშვი სამი თვისა ჩემი გოგონა გამომაყვანია შოთი გოგორგოძემ და მისმა ახადაგმა. უკან პადვალი გავსილში, პადვალი გავსილია, უკან ამხარეს უ ჩანგრეულია, პადვალში ვერ შევდე. შულო მარტო იყოს და ეს უბედური ამიდი რო წამევიდა მე ურეკავდი და ვერ ვგებულობდი ამბავს სახლი და რო წამოვედია ჩამოვედი აქ მეორე ხელი არის კიდე იქაც მომსწარია ყველაფერი არ მიშვებდე მე მაშველემა გამომიყვანეს და გამომაცილეს აქეთკენ სადაც დიდი წყალი იყო იმას გამომაცილეს მოვდივარ ზაში და მეუნება რომ არ ჯობია რომ არიკადე და არ წახვიდე ისეთი მდგომარეობაა. ზოგადად წლების განმავლობაში ხდებოდა ასეთი ამბები, მაგრამ ასეთი მასშტაბებით მართლა არ მომხდარა. დაზარალებულია სოფელობას თუმანი, დაზარალებულია ვარხანი, უნწა, ბენარა. გზის ქვედა მხარეს ფაქტიურად სავარგულები წაღებულია, ეზოები. ღობეები მთლიანად გამოსულია მწყობრიდან, დახოცილია ფრინველი, წაღებულია დამხმარე ნაგებობები, ბოსელი, საქათმო და ასე შემდეგ. მოკლედ არის რთული ვითარება. ვინმე ადამიანები ნახეთ ერთ სახლში იყვნენ ჩარჩენილი, ვინმე ხო არ დაშავდა ადამიანები? არა, დაშავებული ნამდვილად არავინ არ ხავს. ორ ოჯახზე მითხეს რომ ჩარჩნენო ხალხი. არა, არა, გამოყვანილები არიან, უსაფრთხო ადგილზე არიან გადაყვანილები. ამ მიმართულებით ზარალი არა გვაქვს, მადლობა ღმერთს ამისთვის. გამოძახებული გვაქვს ტექნიკა, ადგილობრივი ძალები, გვეხმარება ახალციხის მუნიციპალიტეტი, გუბერნია, საგზაო დეპარტამენტი. ველოდებით კიდე დამხმარე ტექნიკას და ვფიქრობ, რომ გავართმევთ თავს.